ძალიან ხშირად ავადმყოფები მოგმართავენ დიდი დაგვიანებით. ჩვენი მიზანია, რომ ამ კლინიკის ბაზაზე შესაძლებლობა მივცეთ საქართველოს მოსახლეობას, ქართველ პაციენტებს მიიღონ მსოფლიო დონის მომსახურეობა. ჯობია არ მივიდეს საქმე რაღაც დაავადების მკურნალობამდე და ადრე ეტაპზე მოხერხდეს ამ რისკების ამოძირკვა. მოგესალმებით, მე ვარ დავით კაკიაშვილი, ექიმი უროონკოლოგი, ისრაელის გალილის ჰოსპიტალის უროლოგიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი და ასევე რობოტიული ქირურგიის და ონკოუროლოგიის უფროსი. ჩემი პროფესიული გზა შედგება ჩემი მოღვაწეობით ამერიკის, კანადის და ისრაელის წამყვან კლინიკებში. ჩემ პროფესიულ ინტერესს წარმოადგენს ძირითადად უროონკოლოგიური დაავადებები და რობოტიული ქირურგიის შეფარდება ამ დაავადებების მკურნალობაში. ისეთი დაავადებები, როგორიც არის თირკმლის სიმსივნე, პროსტატის სიმსივნე, შარდის ბუშტის სიმსივნე. ჩვენ ასევე მკურნალობთ სხვადასხვა უროლოგიურ პრობლემებს, ონკოლოგიის გარდა, კენჭოვან დაავადებებს, სექსუალურ პრობლემებს, შარდის შეუკავლებლობას. ბოლო წლის მანძილზე გვაქვს ძალიან პროდუქტიული ურთიერთობა ბოჭორიშვილის კლინიკასთან. ამ წლის მანძილზე ჩატარდა ძალიან სერიოზული ონკოლოგიური და რეკონსტრუქციული ოპერაციები. ამის გარდა კონსულტაცია გაუწიეთ ძალიან ბევრ მოქალაქეს სხვადასხვა უროლოგიურ პრობლემებთან დაკავშირებით და მე მგონი დიდი კმაყოფილება გამოიწვია ამ ვიზიტებმა. ძალიან გასახარია, რომ თბილისში და საქართველოში არსებობს ასეთი დონის კლინიკა, სადაც არის მაღალი დონის აღჭურვილებები და ასევე მედპერსონალი. შესანიშნავი მომზადებით, ეს ეხება ექიმებსაც, სხვა მედპერსონალსაც და ჩვენი მიზანია, რომ ამ კლინიკის ბაზაზე შესაძლებლობა მივცეთ საქართველოს მოსახლეობას, ქართველ პაციენტებს მიიღონ მსოფლიო დონის მომსახურეობა თავიანთ მყუდრო ნაცნობ ატმოსფეროში და განსაკუთრებით თავიანთ ენაზე. მნიშვნელოვანია, რომ მიმართოთ მოსახლეობას, რომ ძალიან ხშირად ავადმყოფები მოგმართავენ დიდი დაგვიანებით. ან ქონდათ გავლილი მკურნალობა არადამაერებელი შედეგებით და ხშირ შემთხვევებში ასეთ ავადმყოფებზე შეიძლება დახმარება ჩატარდეს გარკვეული რეკონსტრუქციული რთული ოპერაციები იმ სავალალო შედეგების გამოსასწორებლად, რაც რადიაციული თერაპიის ან სხვადასხვა ოპერაციის შედეგად მივიღეთ. არანაკლებ მნიშვნელოვანია, რომ ქართველმა მოსახლეობამ იცოდეს პროფილაქტიკის მნიშვნელობა, რაც ძალიან მიღებულია დასავლურ მედიცინაში. უბრალო სიტყვებით რომ ვთქვათ, ჯობია არ მივიდეს საქმე რაღაც დაავადების მკურნალობამდე და ადრე ეტაპზე მოხერხდეს ამ რისკების ამოძირკვა. განსაკუთრებით იმ ადამიანებში, რომლებსაც აქვთ გენეტიური რისკი სხვადასხვა ონკოლოგიური დაავადებების, ადამიანები, რომლებიც არიან მწეველები, რომლებსაც აქვთ მაღალი რისკი შარდის ბუშტის სიმსივნის, თირკმლის სიმსივნის, სხვადასხვა ონკოლოგიური დაავადებების, ასევე მამაკაცებში, მოზარდ მოსახლეობაში 40-50 წლის შემდეგ სასურველია სისხლის ანალიზის გაკეთება პროსტატის კიბოს ნაადრე გამოვლინებისათვის და რა თქმა უნდა, რაც უფრო ადრე გამოვლინდება ეს ყველა პათოლოგიები, მით უმეტეს იოლი იქნება უფრო ამ პრობლემების გადაწყვეტა. მინდა მიმართო საქართველოს მოსახლეობა, რომ თუ მომართავენ ამ კლინიკას, აქ დახვდებათ მსოფლიო დონის პროფესიული მომსახურეობა ერთი მხრივ და მეორე მხრივ ძალიან თბილი და გამგებიანი და მხარდამჭერი ატმოსფერო თავიანთ საკუთარ. გარემოში და თავიანთ გასაგებ ენაზე. იმედია, რომ მოგმართავთ და კმაყოფილი იქნებით ჩვენი მომსახურეობით, ჩვენი მომყრობით და რაც ყველაზე მთავარია მკურნალობის შედეგებით.